Am დღისთვის ყაჭიურების ოჯახი მთელი წელი ემზადებოდა. Დაქორწინებისთანავე გივიმ და თეამ გადაწყვიტეს სოფელ მუკუზანში მიწაიყიდათ, ბაზი გაეშენებინათ და თბილისური ყოფა მევენახის ცხოვრებით ჩაენაცვლებინათ. Დღეს მათი ვენახი 9 წლისა, მათი ქალიშვილის, თამარის ტოლი. შრომა და თავდადება ბაზის და შვილის გაზრდას ერთნაირი უნდაო, ამბობს გივი. Urzeni rom Sakartveloshi upro media vidre ubralot xili tamarmats itsis. Igi am vastan ertad da mazze zromlashi izrdeba. Amitomats kargat es misis, rats qvela kartvelts tsams. Gvinoshia ჭეშმარიტება. Abrashumis did gzaze mdebare Sakartvelos mravalsaukounovan istorieshi dasavlurma da agmosavlurma civilizatsiebma tanabari qvali da gavlena datova. Am memkwidreobas kartveli katsi mudmevat sakutar traditsiebs upirispirebda. Romata შორის ვაზის მოვლა გაშენება და ღვინის დაყენება ერთ-ერთი უძველესი იყო. Ქართველს ჯეროდა, სანამ საქართველოში ვენახი იხარებდა, მის სამშობლოს საქართველო, ანუ ქართველების მიწაერთმეოდა. ეს დამპყრობლებსაც ესმოდათ. Ამიტომ ვაზის ამ ერთი შეხედვით უწყინარი მცენარის გაჩეხითა და გადაწვით დაუწყიათ ხშირად საქართველოს დამორჩილება. თავად ალექსანდრე ჭავჭავაძის საგვარეულო სასახლე და ვენახები ბოლოს 1854 წელს შამილის რაზმის თავდასხმის დროს გადაწვეს. ცეცხლს მაშინ მხოლოდ ეს უნიკალური ენოთეკა გადაურჩა. 1851 წლის წინანდლის საფერავი უძველესი ღვინოა ჭავჭავაძეების ვენახებიდან დღემდე შემონახული. Აი 1854 წლის მოსავალს კი აქ ვერ ნახავთ. მევენახეობა და მეღვინეობა საქართველოში ყველა სოციალურ ფენაში ერთნაირად იყო განვითარებული. სამეფო გვარის ჩამომავლის ივანე მუხრანბატონის ღვინოებმა მე-19 საუკუნის მიწრულს მოსკოვისა და პარიზის გამოფენებზე არაერთი პრიზი დაიმსახურა. რის შემდეგაც მუხრანის ღვინოები რუსეთის იმპერატორის კარზე გაჰქონდათ. ვენახები დღესაც აქ გაშენებული და მეღვინეობის საუკუნოვანი ტრადიციები დღესაც გრძელდება მუხრანბატონის აწუყვე მუზეუმად ქცეულ მამულებში. Mașinat da axlats kartveli meghvineebis mtavari sazrunavi tsarmoebashi uakhlesi standartebis danergva iqo. Amitomats dgeistvis ghvinis karkhnul tsarmoebashi bevri ram sheitsvala. Tumtsa glexis tskhourebas shamtasvla titkhmis ar dastqobia. Soplepshi dgesats sheghvdebit 100 tslovan satsnakhlebs, romlepshits mamapapesevuli metodebit tsuravin qurdzens. Es procesi ki patara supris gareshe ar arsebobs, romelits khshirad ikhve satsnakhveltan ishleba. Am dros barakiani mosavlis sakartvelo pirveli ismeba. Aba erti gavsinjot. O, aba erti gavsinjot badagi. Shemotoma opilovas barakiani, paviani, shemosavliani. Xinchi da sakhali. Khotshi da sakhali, zobash da sakhali. Au, tkmili azmouda, aset milas ham qobos amis damtsuli da amis mokhmarebeli da qvela. Satsnakheli kartveli ღვინის ტურის ყველაზე სანახაობრივი ნაწილია. Ძველად, როცა ღვინის საწული მანქანები არ არსებობდა, საწნახელებიც უფრო დიდი იყო. მათში ლამის მთელი სოფლის გოგობიჭები დგებოდნენ და ტონობით ყურძენიც რამდენიმე საათში ხალისსა და სიმღერაში იწურებოდა. საწნახელი მთლიანი ხისგან კეთდებოდა, ძირითადად ცაცხვის, თელის ან წაბლისაგან, რომელსაც ხის ხურო, ანუ მესაწნახელე, ქერქსა და გულს აცლიდა. ადრეულ საუკუნეებში საქართველოში უფრო ქვის საწნახლები იყო გავრცელებული. მეცხრე საუკუნეში დაარსებულ იყალთოს აკადემიაში ფილოსოფიასთან, ღვთისმეტყველებასთან, გეოგრაფიასა და გეომეტრიასთან ერთად მეღვინეობაც ისწავლებოდა, როგორც ერთ-ერთი ძირძველი ქართული სამეურნეო დარგი. მარანი და ეს ქვის საწნახელი უკვე მოგვიანებით მე-11 საუკუნეში გაკეთდა. Თუმცა მევენახეობა მეღვინეობას საქართველოში ბევრად უფრო ძველი ისტორია აქვს. პირველი ცნობები ქართული ღვინის არსებობის შესახებ არც მეტი არც ნაკლები ძველი წელთაღრიცხვის მე-6-5 ათასწლეულებით თარიღდება. Ქვემო ქართლში ჩატარებულმა არქეოლოგიურმა გათხრებმა აჩვენა, რომ საქართველოში მევენახეობა მეღვინეობას უძველესი საწყისი აქვს. შულავერის ნეოლითური კულტურის ძეგლებზე ყურძნის წიფწები იქნა აღმოჩენილი. მეღვინეობა ერთნაირად იყო გავრცელებული საერო და სასულიერო ფენებში. Ასეთ გაველურებულ ბაზს საქართველოში უმეტესწილად ძველი სამონასტრო კომპლექსების მახლობლად ნახავთ. ეს კახეთის სოფელ ვაჩნაძიანის მე-9 საუკუნის იოანე ნათლისმცემლის მონასტრის ნანგრევებია. მის ირგვლივ გაუვალ ტყეებში უხვად შეხვდებით ველურ ვაზს. სავარაუდოდ ამ სამონასტრო კომპლექსს თავისი ვენახები ჰქონდა და ღვთისმსახურები ზიარებისა და ტრაპეზისათვის საჭირო ღვინოს აკეთებდნენ. Როგორც ეს ალავერდის მონასტერში ხდება, ბერები აქ ღვინოს 1011 წლიდან წურავენ. 1011 დღეს უკვე ბერების ღვინის საბრენდე ნიშანია. დაწურვის მეთოდები ალავერდში თანამედროვეა. Kvelsi shenakvis traditsia ki ტაძრის istorიის მსგავსად 10 საუკუნეა. Berების ღვინის წარმოება საუცხოო სანახაობაა. Ისტორიისა და თანამედროვეობის უცნაური სინთეზი. Мама გერასიმი ქვევრის ხეხვიდან დაწყებული ყურძნის წვენის ქვევში ჩასხმით დამთავრებული ყველა ეტაპში უშუალოდ მონაწილეობს. Ყველაფერი კი ლოცვების კითხვითა და ქვევრების კურთხევით იწყება. ალავერდის მონასტრის მარნის ქვევრები თელავის რაიონის სოფელ ვარდისუბანშია დამზადებული. მექვევრეები საქართველოში თითზე ჩამოსათვლელიღად არჩნენ. გოჩაკ მილაშვილი ერთ-ერთი მათგანია. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ქვევრი ქართული მეღვინეობის მთავარი საგანძურია. Ქვევრის ღვინის დაყენების უძველეს და უნიკალურ მეთოდს იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. Ქვევრისთვის საჭირო თიხა საქართველოში მხოლოდ ორგან მოიპოვება: იმერეთში, სოფელ შროშასა და კახეთში, სოფელ ვარდისუბანში. ეს თიხა კირქვას და მცირე რაოდენობით ძვირფას ლითონებს, ოქროს, ვერცხლსა და სპილენძს შეიცავს. კირი, რომელიც ღვინის მჟავასთან რეაქციაში შედის, ერთის მხრივ ამაგრებს ქვევრის კედლებს. Მეორე მხრივ ბუნებრივი ანტისეპტიკის როლს ასრულებს. ეს კი მეღვინეობაში, სადაც 400-მდე სახის ბაქტერიაა ცნობილი, მეტად მნიშვნელოვანია. ქვევრის დამზადებას საშუალოდ 3 თვე სჭირდება, ძირითადად რომ მის ამოშენებასა და გაშრობაზე მიდის. ყოველ ჯერზე გოჩას ქვევრების სიმაღლეში დაახლოებით 20 სანტიმეტრით მატულობდა. ეს საქმე დიდ ცოდნას, ოსტატობასა და ფიზიკურ ძალისხმევას მოითხოვს. გოჩა პროფესიონალი მოქანდაკეა. Tumca ეს ხელობა თავისი მექვევრე წინაპრებისგან შეისწავლა. Ქვევრებს ამოშენების შემდეგ საგანგებო ღუმელში ათავსებენ, სადაც გამოწვის ურთულესი ეტაპი იწყება. და აი, ყველაზე ამაღელვებელი მომენტი, შრომის შედეგი, კედლის დაშლა. გოჩა და რეზო, მისი 24 წლის შვილი, ოჯახური ტრადიციის გამგრძელებელი, კედელს სულ აგურ-აგურ შლიან, მასალას მომავალი წლისთვის ინახავენ. ღუმელში შესვლა ჯერ არ შეიძლება, ძალიან ცხელა. Პირველ რიგში ნაკმერჩხალი უნდა გამოიტანონ, მაგრამ გოჩას გამოცდილი თვალი უკვე შორიდან ხედავს, რომ არც ერთი ქვევრი არ გადიხილა. ქვევრები გარეთ გამოტანამდე უნდა გაცივდეს, თორემ შეიძლება დაიბზაროს. გარეთ მათი გასათვლა იწყება. მიწაში ჩაფლული ქვევრების ტემპერატურა არ იცვლება და ის მუდმივად ღვინის დუღილისათვის საჭირო 13-15 გრადუს ინარჩუნებს. მასში ბუნებრივად და ქრონოლოგიურად მიმდინარეობს ის ქიმიური პროცესები, რომლებსაც ქარხნულ წარმოებაში სპეციალური დანადგარები და დანამატები ესაჭიროება. სანამ ღვინო დადუღდება, მას ხშირი დარევა სჭირდება, დღეში 4-ჯერ, 5-ჯერ. დუღილის დასასრულს ყურძნის წიფწები, ჭაჭა და კლერტი დაძირვას იწყებს და ქვევრის ფსკერზე გროვდება. Წნევის ზემოქმედებით წიფწას ლექი გადაეფარება, რის შედეგადაც წიფწა და ღვინო ერთმანეთისგან გაცალკევდება. კახეთში ქვევრები მარანშია ჩაფლული, მარნები კი აქ ნამდვილად საუცხოა. ზოგ მათგანს თავისი სიძველისა და უნიკალურობის გამო მუზეუმის სტატუსიც კი აქვს მინიჭებული. საერთოდ, კახეთი მეტად მდიდარია არქეოლოგიური მასალით. Ნებისმიერ ეზოში ბარის ერთი დარტყმა და შეიძლება უძველესი ქვევრი ან ბარძიმიც იპოვოთ. მაგალითად, ამიდასტურის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში არქეოლოგიური გათხრების შედეგად მე-10 საუკუნის ეს ქვევრები აღმოაჩინეს, რაც კახეთისთვის იმდენად ჩვეულებრივი მოვლენაა, რომ ექსპონატები მუზეუმშიც კი არ გადაუტანიათ. Აი, დასავლეთ საქართველოში კი ღვინოს ჰერმეტულად დახურულ ჭურებში, ღია ცისქვეში ინახავენ. აქაური ყურძნის ჯიშები კახურ ქარწეთელსა და საფერავს არაფრით ჩამოვარდება. ისინი თავიანთი სიმსუბუქითა და გემოს სიმდიდრით გამოირჩევიან. დასავლეთის ღვინო ისევე განსხვავდება აღმოსავლურისგან, როგორც ლიხსიქითა და ლიხსაქეთა საქართველო განსხვავდება ერთმანეთისგან. თუ ქართლსა და კახეთში ცხელი და მშრალი ჰავაა, შავი ზღვის სანაპიროს რეგიონებში კლიმატი ნოტიოა. აქ ძირითადად ციცქა და ცოლიკოურია გავრცელებული, რომელთა შერევითაც უნიკალური ღვინო დგება. ქართული ღვინის ადგილწარმოშობათა ნუსხაში გამორჩეული სიტყვა ეთქმის მაღალმთიან რეგიონს რაჭას. ეს ცნობილი ქართული ღვინის ხვანჩკარას სამშობლოა. ხვანჩკარა მზადდება ორი ჯიშის ყურძნის, ალექსანდროულისა და მუჯურეთულის შერევით. უნიკალური და თვითმყოფადი ღვინო ხვანჩკარა მხოლოდ ამ ყურძნის განდგება. Თელ საქართველოში მხოლოდ აქ, რაჭაში და ისიც სოფელ ხვანჩკარასთან მდებარე ერთ პატარა სპეციფიკურ მიკროზონაში მოდის. Am microzonis partobi sul ragat sama 60 hektaria. Შესაბამისად, შეზღუდულია ყურძნის რაოდენობა. Paseki მაღალი. Თველი რაჭაში ყველაზე გვიან შემოდგომის მიწრულს იწყება. Წელიწადის ამ დროს რაჭას სილამაზით საქართველოს ვერც ერთი კუთხე ვერ შეედრება. Შეკიდული ვენახების ჭიაფერფოთლებში შავი მარგალიტებივით რივლივებენ წიფე ყურძნის მტევნები. Ქვემოთ ჯერ კიდევ მწვანედ მობიბინე ფერდობებზე მდინარე რიონი მიედინება. Ზემოდანკი ხეობას კავკასიონის თეთრად დათოვლილი მთები გადმოჰყურებს. Ქართული ღვინის უნიკალურობას გამორჩეული მიკროკლიმატის, ნიადაგისა და დაყენების ტრადიციული მეთოდების გარდა, ქართული ვაზის ენდემური ჯიშებიც განაპირობებს. Ასეთი კი დღეს საქართველოში 500-ზე მეტია. Რამდენიმე მათგანი 10 წლეულების მანძილზე დაკარგულად ითვლებოდა, მაგრამ ბოლო ხანებში მათი მოძიება და ხელახლა გაშენება მოხერხდა. მაგალითად, თავკვერი და შავკაპიტო ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში აღმოსავლეთ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ჯიშები იყო. Ბოლო დროს კი ქართველ მეღვინეებს სულ სოფელ-სოფელ მოუწიათ ოჯახების დავლა, რათა დეფიციტური ვაზის ჯიშების ნერგები შეეგროვებინათ. ქართულ მეღვინეობას დაუბრუნდა ასევე ქისი, ხიხვი, ჩხავერი, ოჯალეში. საბედნიეროდ დღეს მათმა უმრავლესობამ კვლავ კუთვნილი საპატიო ადგილი დაიკავა ქართული ღვინის სახეობებში. Ყველაზე ცნობილ საღვინე ყურძნად კი კლავინდებურად საფერავი, რქაწითელი, ცოლიკოური, წვანეკახური და ჩინური რჩება. Გასაოცარია თითოეული ამ ჯიშის ნაირსახეობათა რაოდენობა. Მაგალითად, რქაწითელი ტაიროვიდან, თავისი ფერით, ზრდითა და ფოთლებით ისევე განსხვავდება ჩვეულებრივ რქაწითელისაგან, როგორც ორივე მათგანი განსხვავდება ამავე ჯიშის ვარდისფერი სახეობისაგან. Იგივე შეიძლება ითქვას ცნობილ საფერავზეც, რომლის ვარიაციებსაც მრავლად ნახავთ დღეს საქართველოში. ქართველი ტექნოლოგები აქტიურად მუშაობენ ძველი ქართული ჯიშებისათვის ახალი პერსპექტივების მინიჭებაზე. გურული საკმეელა ერთ-ერთი მათგანია. სპეციალისტების აზრით, საქართველო ჯერ კიდევ იტყვის თავის სიტყვას ახალი ღვინის მარკების შექმნასა და წარმოებაში. საქართველოს მთავრობამ მევენახეობა და მეღვინეობა ქვეყნისთვის პრიორიტეტულ დარგებად გამოაცხადა. სოფელ ჯიღაურაში გაშენებულ მეურნეობაში ვაზის ყველა იმ ჯიშს ნახავთ, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ხარობს. აქედან ჯიშების სანერგე მეურნეობებს ურიგდება, საიდანაც უკვე ადგილობრივ მოსახლეობას მიაქვს. რთველის დასრულებისთანავე ქვეყანა მომავალი რთველისთვის მზადებას იწყებს და ეს უწყვეტი ჯაჭვი უკვე 8000 წელი აგრძელდება.